სიტყვა ტატუ ერთ-ერთი ვერსიის თანახმად ტაიტური ენიდან მოდის. ტატაუ ნიშნავს მონიშნას. რამდენად ნიშნავს მონიშნას, სასიმბოლო აქვს. ის უბრალოდ გალამაზებისთვის არის. თუ ასე შემდეგ, რამაზე სწორედ ჩვენ სტუმრებთან ვისაუბრებთ. ტატუ მასტერი კოტე ადამია, ოთო ფოლოტაშვილი და გიორგი ნაზღაიძე არიან დღეს ჩვენი სტუმრები. აპლოდისმენტები მეგობრებო. აპლოდისმენტები მეგობრებო. პირველ რიგში და მოგილოცოთ. მადლობა. ა ბოდიშ შეგაწყვეტინე და მე ნერვიულობ, ხა გეტყვი რატო შემაწყვეტინე, იმიტომ რომ მე პირდაპირ ერთ ხა ტატუ უნდა გავიკეთო და აქედან გამომდინარე ცოტა ენაბება. ხო ყველაფერი კარგად იქნება ამიტომ. მაქსიმუმში ხარხოლი რაჭელება მოხდეს რომ რაღაცა სისხლში შევდეს ინფექცია და შევდეს. მე არაფერი. ჯვარით მეგობრებო. მოგიბადეთ აღარუშვეს როგორც ლობი. ჩვენი ტატუ მასალა უნდა გავუშვათ, რადგან უნდა ააწყოს თავის საწყობი და ერთი წუთით. ამიტომ მე მინდა პირველი კითხვა დავსვა. დღეს ტატუს მნიშვნელობას ანიჭებენ თუ არა, აი ეს მნიშვნელობის მიხედვით იკეთებენ თუ არა ტატუს თუ სულ ერთია მოწონთ და იკეთებენ. სულ ერთია უკვე თუ აღარ აქვს. არავინ აღარ ამიტომ მნიშვნელობა. რადგან ქურდულ სამყაროში ხო არის მაინც. ახსნა რა მნიშვნელობითაც იკეთებენ იმ მნიშვნელობ თვითონ ახსნიან ვერა იმ მნიშვნელობას. ცერტიფიკატ არ არის მნიშვნელობა. ანუ მისთვის რა ინფორმაციის მატარებელიც არის, უნდა დაიკეთოს. უნდა ისე ახსნის იმ ტატუს. ა შეიძლება უბრალოდ იყოს ძალიან კარგი სიმბოლო. უნდა გამხიარო, როგორც მაგის იმ პერიოდე, ეს არის სადღაც 2012-13 წელი, დამიჭირეს ბათუმში. და შემაგდეს, ნუ ეს ისტორია ბევრმა იცის, უკვე ბათუმის ციხეში ამათრიეს და შემაგდეს იქ. და პირველი რას ვიფიქრე ამ სვირინგებს რომ მომწოვენ ახსნას. არის როგორ განვითარდა მე მოვლენები განვითარე. აბა ყველა მეც დაჭერილი ვიყავ ეგრე კი არა. არა, ყველაფერი კარგად განვითარდა, ჩემიანი აღმოჩნდა შიგი, ჩემი ძმის ძმაკაცი აღმოჩნდა ზონაზე. კაჟი მოდი გასულდა ეგ ისტორია. მეგობრებო, ოტე გადაინაცვლებს. ზადრო იქნები დამიძახე და მეც მოვა. მეგობრებო, მოდი ახლა რადგან ოთო და გიორგი არის დღეს ჩვენი სტუმრები. მე მეგონა რომ რაღაც ესეთი მაისურებით მოხვდეთ და გახტაზე არ არის უფრო მეტია განვითარება. რამდენი ღა უნდა ისე მაგ რამდენ და გავიხარ ისე მაგ ეთქვა და თუმცა შენი ფოტო პოპულარულია ერთ-ერთი სადაც გახდილი ხარ და ესეთი დაფარული ტატუებით ჩანს. მეგონი გაფარება და კიდევ არა ერთ. შიშველი რო დგავრას. მეგობრებო, შენ ტანსაცმელი რომ არ ჩაიცვა, არ მოგერიდება. ქუჩაში სიარულიც. იცი რა ქვემო, არ ვიცი ქვემოთაც დახატულია თუ როგორ. არ ვიცი, მე ხო არ მინახავს. ესე იგი, მეგობრებო, ხატუნა ძალიან ბევრი ხო, ჩემი. რადგან ეხა ოთოსთან უფრო მეგობრო, ადექი ბიჭო ფეხზე. აბეზეზე მეგობრო მობრუნდი არაფერს არ გიპირებ აი წე ფერს უი რალამე აი ერთები ყველაზე ძლიერი ლოგო შანს აჰა რა არის ეს მოკლედ მე მაქვს პროექტი რომელიც მოიგო ოთომ ყველაზე მე მაქვს ეს ესეთი რაღაცები რა რო რასაც ვიგებ ყველაფერს მე სხეულზე ავსახავ ხოლმე და შეგვიყავი პროექტები ცეკვავენ მას ყოველში შემ ცეკვის პოზა მახატია აბა კაცი მიგდიდება პარტნიორი არა პარტნიორი არა მე არ ვიცი მარტო მოვიგებდი თუ პარტნიორია და ვინარი პარტნიორი რომელზე რაწერია მან რაც იყო გადაჩენ საქართველოს ხო ისეთია საინტერესო fly with the angels dance with the stars ანუ შენი ყველა ტატუ აქვს თავისი დანიშნული და ჭადრაკი წერა მოგებული ჭადრაკის ფესტივალზე უკან ხავს არა ეხლა ბროლის ბუსუმი რა ბროლის ბუნება რა გადმოდი გიორგისთან და იგივე გა არა არა მე არ ვიყავ არა შენ იმდენი საკმარისი ფოტოა შიშველი ინტერნეტ სივრცეში ყველგან ყველაფერი ჩანს ჩემ სვირიგებს ხა გახდით ვერა მე ზარბა მცდა და ჩვენმა მეგობრებმა მოგცა ამის უფლება თქვენ მე რა ვიკეთებ იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ნუ ოთო შემთხვევაში სხვა მიმართულებით ჩემ ცხოვრებაში სხვანაირად ამ ნებისმიერ ცვლილება რომელიც ხდება ჩემ ცხოვრებაში ეს არის უკეთესობისკენ უარესობისკენ ან იგივე ძვირფასი ადამიანის შეიძლება იყოს დაღუპა რაღაც აი ეს ყოველივე აი ისახება ჩემ ცხოვრებაში ანზე გინანია რომელიმე ტატუ აი ბევრი ტატუ გაქვს შენ იცი რა არა მე მაჩვენე კლავები მაინც მაჩვენე ნუ რა იძახე რა ეს რაღაც ეს ბეჭდის ქვეშ ეს მასონური ნიშანია მაგრამ ვიც არის ის დათურთვა მოდი მაჩვენე ხა მაყურებელს დაახლოებს აზია საქართველოს რამდენი აქ წერია რა ხო ყველგან ლოცვები და ყველგან აქ არის სტრიკოდი ჩემი დაბადების წელი რიცხვი თვე და 4 ანუ დამზადებული ვარ საქართველოში ამ შობლებმა დამამზადეს აქ აეს რო არ დავიკარგო ისიც მოძველ და ის თემა მაღაზიაში შედიხარ კონსულტანტი აბა გავატაროთ ეხლა აბა გა არდება. აგ იყო ეგეთი ხუმრობები, გინათებდნენ. ეს არ 17 წელი და მაგ რამდენი წელი გრძელდება ეს ხუმრობა? თუმცა სხვათაშორის მე მახსოვს რომ პირველ ანუ შენ რო გაიკეთე, მე საქართველოს ძალიან მოდური იყო და ყველა იკეთებდა მაგ ფიცერზე, შტრიხკო. და მე საერთოდ მგონი რომ ბევრი ადამიანი გბაძავს შენ.
თუ ესე დამიხარია. ეს კარგი ცუდი ხო თუ იგი ცუდი ადამიანიც არ ყოფილა. არა, არა, კარგი ბიჭი. მეგობრებო, ახლა მეკითხა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომ მე არასოდეს არ გამეკითხებდა. და რაღაცა ცოტა არ იყოს მეშინია თუ არ მინდა მე რო შიშირისი. არა, მე ვფიქრობ რომ მე რაღაცა მომბეზრდება მეუბნებიან რომ რაღაცა ისეთ ადგილზე უნდა გაიკეთოს, რაც ვერ ხედავ. არა, მე გეტყვი. ეს თუ გაიკეთებ მეორეც მოგინდება აუცილებლად. არა, არა, რაღა თუ არ უყვარს არ არსებობ. აი მე მაგალითად ხო ჩემ სტატუებს არა აი სილამაზისთვის არ გამიკეთებდა. ახლა სიმბოლური დატვირთვა ქონდა ჩემ სამივე სტატუსს, რომ აი ლამაზი, აი ზოგი ხარ რომ აი ლამაზი უნდა იყოს რაღაც ფერები, ჩემთვის ამას ენერგეტიკას უფრო დიდ მნიშვნელობას აქვს. ბაჭო, მე ყველა სტატუსს ადგილს. ტატუებენ გოგოებს. არა, ერთხელ. ბენ ტატუები ვარ. ბენ გააჩინე ტიპა ძალიან რთული. სწორადა აქვს ხო, აი გოგოს მიმართებაში ცოტა რთული, აი ბიჭის მიმართებაში. არ უნდა მოიხდინო, ტიპაჟი უნდა იყოს. ინდივიდუალური ფუსლებზე რო დგან, ფუსლებზე რო დგან, კი ნამდვილად რაღაცა თქვი და ძიმე მისა მაკიაჟი სახეზე და შემდგომ ეს ბევრი ტატუები პეპელა აკლემი და ანუ თუ დვოიკაცია ტატუ არ უნდა ეკეთოს. არ მათი არ არის. ძალიან ინდივიდუალურია, მაგას ვერ მიყვარ. ანუ ესე რომ ცუდია თუ კარგია ტატუ, ძალიან ფარდობითი მცნება არის. ვიღაცისთვის ცუდია, ვიღაცისთვის კარგია. ეხლა პირობითად მე თუ მაქვს ტატუები, შეიძლება ჩემთვისაც არ იყოს მაინც და მაინც სასიამოვნო სულ მოხატული მთელი სხეული. მაგრამ ის არ ყოფილა ოჯახის წევრები რო გეუბნებოდნენ, რომ აი არ გაიკეთო გზაზე, ცხოვრების გზაზე რაღაცა აუცილებლად უნდა ვთქრა დედაჩემ რა მითხეცი პირველი ტატუ რატო გავიკეთეთ დედაჩემ მითხარო გეხვეწები ტატუ გაიკეთო და ტკინოული თუ არ არის მე მეც გავიკეთებ და პირველი ტატუ გავიკეთე ჯერ შეიძლება გაიკეთე ჩანსა გაიკეთე მე დედაჩემ იცი რა გაიკეთე მე რა კი აბა ორი ახა ნერვიულობს ახა ხوار გაგაცი. ცი რა მე მომწონს. აა მე თვითონ ზაქსუ არის მთავარია ჩემი ტატუ მასტერი. ანუ რაღაცა დროებას ჩამოვჭი მე მგონი. არა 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 მე ფიქრობ ზოგადად სვირინგი არ არის ეს. იყო რაღაც პერიოდი საქართველოსა ზოგადად სოფლიოში მოდური ტენდენცია როდესაც ვიღაცები იკეთებდნენ და მან დუშვებდნენ შეცდომას რომ პეპელა და მე პეპელა აღმოჩნდა რომ მეძავების ფორმა შემაყოფილია. მე რაიქერი გააღწია თურმე არა ისო გადაიტარეს ამ პერიოდში და ასეულები გასულერ მაგრამ მე მინახავს შრამებიც რო მოიხსნეს თუ ხო გოლომდე ვერავინ ვერ იშორებს. მე მაგ ეხლა მუცელზე მაგ ძალიან დიდი წარწერა რაღაც პერიოდი მინდოდა ამის წაშლა, იმიტომ რომ ორაზროვნად არის, ცოტა რწმენაც ეხება და ცოტა სხვა გაგებით არის და მაგ იყო ძალიან დიდი ტრაგედია, რომ ანუ უნდა წაიშალო. რწმენა ახსენე შენ, ვიცი რომ დადიხარ ტაძარში, მორწმუნე ხარ. ხო, მათ ერთხელ. ხედავი, მოძღვარი ყავს. კი. როგორ უყურებს აი ამ შენ ტატუები? შესაძლოა მარტო ეს მარტო ძალიან მარტოდ ხა რასაც ვერ უშველით, ვეღარ უშველით, ხა მომავალში არ გააგზელო, მაგრამ იმის რომ გავაგზელე. კარგი, მეგობრებო. ვერ უჯერდა. გიორგი, იცი რა მინდა გითხო. აფიშირება ტატუს. აი შენ მაგალითად, როცა სხვას უყურებ, გაღიზიანებს, როცა ხვდები რომ სუსტად იმიტომა გაკეთებული რომ ვიღაცამ ნახოს ეს. ეს იცი რომელ პერიოდს მახსენებს, ხა შენი ნათქვამი, გასწოს რაღაც ერთჯერადი ნახატები. გადასაკრავი. ხო. იცი რა მაღიზიანებს, მაგრამ ეს მისი არჩევანია. ხო, მაგრამ ცოტა შეიძლება არის მომე, იცი რა მე ზოგადად ფიქრობ ყოველთვის ესე რომ ერთი შეხედვით არ უნდა შეაფასო, იმიტომ რომ შეიძლება ამ ადამიანს უნდა აქ შიში რაღაცა ცადა ეს, აი არ ვიცი. ერთგვარი რაღაცა კომპლექსების მოხსნა, რომ მე აი გავიკეთე ტატუ და ეს ყველა უნდა ნახოს. აი ეგ მაღიზიანებს, როდესაც არის მაგალითად ნამუშევარი და ეს მაისური აი ასე რო აქ სპეციალურად სარჭით დამაგრებული. აი ეს მაღიზიანი. კი ბატონო. შენ ძალიან კარგი რაღაცა აღნიშნე, ბოდიშ ტატული მნიშვნელობა რაღაცა თქვა ფაქტების რა. აი ამ შემთხვევაში არანაირ რაღაცა გაღიზიანებს არ იწვევს შენში რა. ხო და ეხლა შენ ბიჭი გაღიზიანებს და გოგო ხარ გადაგდებულის გაღიზიანებს, როცა ხარზე აქ ტატუ გააჩემ კერძი ზომა. ხო და ეხლა ძალიან ინდივიდუალური. მე იცი რის ახსნა მიდის ნაპრებს მინდა ხო აუხსნა ერთი რამ რომ როდესაც გადაწყვეტენ გაიკეთო, აი შენ თუ გადაწყვეტე და გადაწყვეტე რომ გაიკეთო მაგალითად ერთ-ერთი ნახატი, რომელიც ან წარწერ. ყველაფერს რა თავი დატვირთვა. რა საკვირველია? ანუ შენი ცხოვრების გზა ისევე წავა, როგორც არის ეს ნამუშევარი. ანუ რას იკეთებ? აი მაგალითად ჯვარი, ჯვარს აქ ძალიან ბევრი დატვირთვა. ერთ-ერთი დატვირთვით არის ძალიან ძიმეთება და ანუ ეხლა რა ხსნა, მაგრამ არ უნდა გაიკეთო თუ არ ახარ ამისთვის მზად. ან როგორც ჩანს ეს გარკვეულ ფსიქოლოგიურ ბეჭედი გერწყმევა, აი შეხორების როგორ ახლა ის მიხედვით იკეთებ ხო არ გამოვიდეს ხო იკეთე და მეშინია არ დამაჩნია სამოქალაქო პასუხის მგებლობას მინდა შევეხო თქვენს მე მაპატიეთ რატო იცინი მოგია მადაუბერა მე მაინტერესებს რას იხატავ ერთი წუთი გამაგრძელე რა რას თვალს ანუ მზის თვალს მზის ქალღმერთის რამაის და მაის და ვირუსის პერიოდში მოგიდა
ამ კორონავირუსის შეჭი. 12 ატუცი გადადისო. ეხლა წები რომ დაიწყეთ მე გადმოგებიანო ის ადამიანებიო, ვისაცო ტატუირებს. ახლა რომ მოგვიდა რომ უჯობესი იქნება. მაგ პასუხის მე მაგერდი ისტორია ტატუზე. სტოპ. მე მე უყვარდა. დაგვეჩაგრა ოთო და ეხლა ესე მოკლედ ტანზე როცა ვიხატავდი ამ ცეკვანურს კლუბის პერიოდში რომ გავიმარჯვენო, გადავწყვიტე რომ აქ დამეხატა და რომ მიხატავ და შემოვიდა ერთი ტიპი რომელსაც ჰქონდა აი თვალის გუგებზე ტატუები და თვალში და ღრძილზე და ის ტატუებში იყო და ნუ რა უყურებ უკვე გული მისკნება იმას მაგრამ არ ვიცი და ხო ის ტატუ მასტერი ყავდა და ძმაკაცი და უფასოდ იმაზე ტესტავდა ეთქობა და აქ ხო მიხატავს ცოტა მткиვა რა მაგრამ უცმენ ახლა ვის ხო შევიმჩნევ ამ მткиველს ან რაღაცა ისე რა რო თუ რამე მარტო მე ვიცი და მეტი არავინ არ უნდა გაიგოს და უცბად ეს ტიპი საკრო ტატუები აქვს თვალში, მეუბნება რომ აუ არ გტკივაო მანდროიკე. ტატუ არ წივი და კივიო. მან არ გტკივა, მე მეუბნება. შენ არ გტკიო და თვალში რო იკეთებდი ნემსებს ესე თქო და არა აქ ვარო, ნეკნებზე რო ვიხატოდი ორჯერ გული წამივიდაო. რასაა? არ გული წასვა მე მქონ მუცელზე რო. მე მოსულებია. მე რო მუცელზე მიკებ, მე მაგ დიდი ნიშანზე რა. და თვალ მაგრა ვიმეტინებს. მსკენ, ვინერვიულე რო თვალში არ გავიკეთე და ნეკნებზე. მე რო ვერ ვიგე ხარ. ხო არის ერთი ნემსი. არის ორი. ხო არის ერთი ნემსი, პატარა ნამუშევარი, ორი, ცოტა 3, 4, ჩემი იყო 12. ასე რომ მასშტაბურია, უფრო მეტი ნემსი. ხო, 12 ნემსი რო არის და მუდის მუცელში. თან მუცელი არის ერთ-ერთი ყველაზე ისე ქიმნეული ადგილი. ხო, რაღაცით არ მუშავდება. ამიტომ და ეს მუცა ვოს აღმოჩნდა სამათოპოში, თვალი რო გავახილე, შემდგომი გავახილე. დაასრულებელი რე, შეგვევრი. არ, თვითონ დაასრულებელი, არ მუცელზე ვეღარ ვკაჭო. თან ასაკში რაც უფრო შედიხარ, უფრო მткиვნეული აღიარებ. ეს ასეა, ყო. მე ჯერ ასაკში არ ვარ, ესე ახალგაზრდა ისე პერსპექტიული ვარ, მაგრამ. ნამდვილად მოგეყავა შეთ დონორთან დაკავშირებით. ა დონორთან დაკავშირებით, რომ პატარა ის, ა თუ გიძო თქვი და მე რა. არა, მოყევი, დაკავშირებით, სანამ ექნებოდა ის ბევრი სვირინგი, მაშინ სტუდენტობის პერიოდში, მეგობრები ერთად რო ცხოვრობთ, მაშინ ვაბარებდით ის ხო და ამით თვითონ თქვენ მე გავყავდა პერიოდი ამდენი პერიოდი ხო მაგრამ როდესაც უკვე მოვიხატე სხეული მიწესო უკვე ძალიან დიდი ბოდიში თქვენ სისხლზე ვარ ჩააბარებთ ხა და ეს ძალიან ცუდი სისხლზე მოქმედე კი დონორად ისა და მე მეუბნები რომ წლები რო გავიდა ხა ჩემ ასაკში და უკვე ამდენი ვირუსი და ამდენი უბედურების მე რაღაცა სისხლის ჩაბარება ეს ისი მე თვითონ მჭირდება გიორგი რამდენად ისის თუ ვიმე ჯავტელი გადმომისხავს ახალგაზრდა რამდენად იცის ჩათრევა ტატუს აი ჩემ გარშემო ერთი ტატუ არავის არ აქვს ან არ აქვს საერთო ტატუ ან მინიმუმ ორი აქვს ნუ მინიმუმ ორი ის არ ნიშნავს იმას ჩაგითრია არა ეხ მე ისია ჩატრ მე რომ ეხლა მომცე უფლება და მომცეს ჩემათამა იმის ძალა და ნერვები რომ ეს ყოველივე ავიტანო ხო უკნელნელად ამძიმდება რა რა პერიოდი გადის რა ფორკინეულია გავიკეთებდი ყო ახლა მე მინდა ორი ახალი უნდა დავიმატო ერთი უკან და ერთი გადავაკეთო. ნახე ასაკში რომ შეხვალ და გინდა არ გინდა ნაოჭი რომ გაგიჩნდება. აი აქ რომ თარიღი ამოგივარდება დაბადების. მან რა ხდება? 80 წლის ასაკში ხა არც სვირინგიანი არ ვარგა და არც უსვირინგო არ ვარგა და ხა. კი ბატონო. არამგონი ხა ისე ტიპი ტიპი კანაბიც ვირბინო ხა. არც ისე უკნი ხა. გონერს და არც ესე უკნი ხა. ხო და ჯერ დამაცა და იქამდე მივიდე თუ არ მათრია ამ ვირუსმა და არა, ხელი არ დაგიქნია ჩორიგზიდან. მეგობრებო, მე რო არ გადავიდე კახასთან, არ ვიცი, რა გულშემატკივრობა მინდა და ხოდა მე საინტერესო. ესე დაიტოვე, ვითომ გაკეთე. ძალიან მალე ხდება, მგონი რომ საათო. ოდი დაიერა და თანილი. მე მაინტერესებდა ეს კალაფერი, ხე ხო არიცით. მეც მაინტერესებს. მოდი გასახატო. მოდი მე მგონი რომ დავიწყო. მე მგონია, უკვე გაგიკეთა და ლამის მეწმობა. ბლიანი და წარმატებული ადამიანები უყურებენ ჩემი ტატუს გაკეთებას. შეუძლებელია წარმატებული მე მინდა. ძია, მე მგონი ცოტა დაბრეცილია და ხო. ცოტა ფერი დაიკარგა. დაანებე თავი. ცოტა ფერი დაიკარგა. რომ აი ეს ფერი, აი ეს წაწე რა ის მაგ, ეს მაგ. მეგობრებო. იცხება ხე მის დროს. გადაცემის დროს გავიკეთე, როგორც დაიწყე მე მე გავაგზავნე. აკონი იკეთებს. აჰა, დავასწარიო. გაიგე შენ. თათულის ახლა მოვა ჩემო თათული. რომ დაიწყებსო ჩვენი მასტერიო, მე თათული დაასრულოსო და რამდენად შენ შეიძლება დიდი შრამი რო დაუტოვო კლავს. მოდი კიდე რომ მოვუდე და კარგად დაინახო შუმა. გაკეთების შემდეგ რაღაცა პერიოდი არის რომ უნდა მოუარო და მოიშუშო და აი მან როგორ არის ხმელი გულწრფელი საფის ხალამოებია რომელიც მალამოდა სამწოს იმუშავებ და
შემდგომ პრიუ დამატებით ისა რაღაც პერიოდი მზე არ უყარს მაგალითად იგივე და ძალიან ძლიერი მინდა გაიგონოთ ორი წამის ჩუმე 1 2 3 დახკარე დაფთაფე მე არ მგონია რომ დაიძახოს არ ერთი წამი არ იცნობს ისეთი შესავალი გაუკეთე რომ რაც არ უნდა ეთქიოს მაინც არ დაიყვენო სწორი ემოციები განმოუშვი სწორი ემოციები და გული არ წავუვიდეს ამ დესაუბარში ადამიანს. სიჩუმე? აი, მენ თუ არ. აბროს მე რო რეაქცია არა ვარ. კი ვაბი. კი ვაკ ახაბე. რეაქცია არა, ვუნ ტრემლი მოსდის. მე რო ხარ ჩადარე. აი, და მიმიკას გულით ეჭა ყავა ადამიანი. ესე რა კეთ. არა, რეაქცია ნახე. ასაიტერეს. არ იმოძრაო, ეს არის ასე მნიშვნელოვანი ფაქტორი მე როგორც მივხვდი, თუ შეიძლება. კი ვა, შედის ე მიყურებ რომ ტკივა. ატუ შემდეგი ტატუს შემ უნდა გაიგე. არა, ისე ყველაზე ცუდი არის, როდესაც არ არის სიმსივრცეში, რომელშიც იკეთებენ მაგალითად ნამუშევარს, ჰაერი, ანუ ფანჯარან რაღაც ნამუშევარში. იმიტომ რომ მაინც იცის ეს ადრენალინის მომატება, იცის ეს უჰაერობა რაღაც ემატება ყოველთვის. აალე ბაწითლება სახეზე. შეიძლება დაფოტო. ნუ არა, ჩვენ არ ვიცი, ჩვენ არ. რა მაინტერესებს? ჩვენ ვერ ყვევი მე ამ ამბებს. ახლა მითხარით, ფერადი ტატუ, ერთი ფერის ტატუ, არ ვიცი რამდენად სწორად ვამბობ. რა ითქვება გოიმობად და რა გემო ატყეს? აი, მე მაქვს ეს ფერადი, ახაც ფერადი მაქვს და ნუ ერთ ფერში მაქვს, მაგრამ კლავზე ფერადი მაქვს. ხო, მე ფეხზე ახლა ეს ყველაზე ძლიერი რომ მოვიგედა ეს რო დავიხატე, მუზარადი აქ მაქვს შავი წითელში. რაი ფერადია? წითელი შეურია, იმიტომ რომ მგონია რომ წითელი უფრო მაგარია. გაჩნია, როგორც ცხოვრებაში არის ფერების შეხამება, სწორად თუ იცი, ძალიან კარგი, ისევეა სვირინგებში. თუ ფერების შეხამება იცი და ლამაზად გადაიტან ამუშევარს, მაშინ არის კარგი. თუ არ ისიც გოიმობა და ისიც. ხო, გასაგებია. ნუ გოიმების შემთხვევაში შეიძლება რომ არეული ფერები. მე არ ვიცი, ხა რამდენად გქონია, გიორგი. და ოთო, რამდენად გქონია შემთხვევა ტატუს თათული დაიწყო ამ თემაზე საუბარი და წასვლის შემთხვევაში სრულად იშლება ტატუ. არც ნაიარევი არ ჩემო. იცი როგორ არის? აი გაკეთებაზე მეტად წაშლო უფრო მტკივნეულია. იმიტომ რომ არა ერთი პროცესი უნდა შეხდეს. იცი გაი ხო გაგიკეთეს ერთხელ, მე მეორე, რამოდენმე გადატარება ხდება, რომ ეს ამოიღონ ეს ანუ საღებავ, მაგრამ შრამი რჩება. რაღაცა დოზით ხო მე არ წამი არ მიფიქრი და ეს მივედი და რამიშულობა შრამი გექლება თანზე თუ როგორ ტატუ რომელიც არ გინდოდა. აი არ. არა გააჩნია ნახა ნამუშევარი ნასაზე გაიკეთო რაღაცა ძალიან ცუდი და მე მგონი წაშლას და შრამიან ყოფნას ჯობია იქ გადაიხ გადაატარო რამე შეცვალო ნახატი უფრო მოიშორა. ანუ აი რას ნიშნავს ეგ? ეს დაბი ხმარს არ უნდა და არ მოსწონდა. ან შეიძლება ხო და ხო ტატუთი და რატო წაშლებია? არა, რატო ხო არის არის წვილები რომლებიც ქორწინების შემდგომ კავდებიან სექსი და შეიძლება ისეთ ადგილზე ქონდა ეს ნამუშევარი რომ მისთვის ყურების დროს არ იყოს ასეამ. რა შეიძლება ისიც აქედან უყურებდა, ეს იქიდან უყურებდა და იყო დაძაბული. რაღაცა გარკვეული კონფლიქტი ხო საჭიროა წვილ შორის და ყოფილიყო ის ტატუ. ეყურებინა. ტატული ფლირტის დროს ძალიან მოწონს, შეიძლება აი ვიღას ტკივს, მაგრამ მე ხომ უნდა გააჩნოს კაცო ფართო საზოგადოებას. აი იქ მე ფართო საზოგადოების იმადგენი და არა იცანი ჩემი მეუღლე ა ხო და არა რა უმეტესად გოგოები იკეთებენ უკანა ნაწილში აქ ქვედა ესე ხო არა თუ გაიცანით ოჯახო ა ატოქონია არა არა ხო იქ ხო არის ოჯახის წევრები მე როცა ჩასაფრებულები რო არიან მაგრამ მე ანუ ისე თქვა მინდა და რა გოგონებს ურჩევდი რომ თუ მაინც და მაინც სტატუს გაკეთებას აპირებენ მეწყვილესთან წინასწარ შეათანხმონ რა რომ ნაწიბური თარიღა ეს ისეთი დრო მოვიდა რომ არავინ არ იცის როგორი მეწყვილე შეხდება კაცმა არ იცის და მე მგონი ისეთი დრო მოვიდა რა თუნდაც მეგობრებო ვის რა შეაინტერესებს ვინ რას იკეთებს ვინ რას აკეთებს და ასე შე რას ისულელი ეს დღემდე აინტერესებს ყველას ყველა დაინტერესებს ხვალას და ზეგას და მაზიგ და ასე შე ალი კარგი ჭორი არ იცი? აქ ვემოსაყოლი არა რომ რა წავ წამ გავიდე ცოტა ხანი დავთო მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა სალამ თათული უგულ შემატკეროს კახაბერს მაინც და გამოვხადოთ მაინც რაღაცა ნიშადური ფერი არ მომწონს ნიშადური რომ ცოდნოდა კახაბერ და გავუწი მოდი იცი რა მინდა სალამ კახაბერი დაიტანჯება. მე მინდა რომ ამ პროცესში რამე ისეთი კარგი სიუჟეტი გაჩვენო შენ. და სადაც სალომე ფაღავა თავისი არაჩვეულებრივი მიხრა მოგაწონებს თავს. მეგობრებო, თქვენ მადლობა ძალიან დიდი.